მოგესალმებით ქავთან ლალი. მეც მოგესალმებით, სასიამოვნოა თქვენთან შეხვედრა და საუბარი. ჩემთვისაც ძალიან სასიამოვნოა, თუმცა გადაღებამდე აღნიშნე, რომ ძალიან რთულ პერიოდში გვიწევს ცხოვრება, უამრავი რეგულაციების და სტრესების ქვეშ ვარ და განსაკუთრებით მადლობა მინდა გადაგიხადოთ, თუ სწორედ ამ პერიოდში გამონახეთ ჩემი გადაცემისთვის, რომ დიდი ხანია მინდა რომ მოგიწვიოთ გადაცემაში, მაგრამ როგორც მე ვთქვით, თქვენი ოჯახის წევრებს თქვენი თამადობით არ უყვართ კამერებთან მუშაობა და ამისთვის კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩემთან სტუმრად იმყოფება ქალბატონი ლალი ხვედელიძე. Პირველ რიგში მაინც სახელით და გვარით დავიწყებ, თუმცა მნიშვნელოვანი სტატუსი გაქვს, ბათუმის ნავიგაციის უნივერსიტეტის კანცლერი და დამფუძნებელი ხართ. მოგესალმებით და გისურვებთ წარმატებულ ეთერს. მესი მადლობა. როგორ ბრძანდებით? თქვენი შემწეობით ალბათ შევძლებ. როგორ ბრძანდებით, როგორ უმკლავდებით ამ პერიოდს? თქვენ ძალიან მოძრავი ადამიანი ხართ. გაბარეთ საკმაოდ დიდი უნივერსიტეტი, რომელიც ამას ერთ-ერთ ეთერში აღნიშნეთ კიდეც, როდესაც ბათუმის საზღვაო სასწავლებელი გახდა აკადემია. ძალიან კაფეო ფანჯარა იყო უკვე ის მოქალაქეებისთვის, ადამიანებისთვის, რომლებიც დავშეთ პროფესიული სწავლების მიმართულებით მიისწრაფოდნენ და მე როდესაც წლები გავიდა და ჩემს ახალ კორპუსში გადავედი საცხოვრებლად, სადაც ძალიან ბევრი ბინადარი იყო მეზღვაური და რომ ვეკითხებოდი სად დაამთავრეთ, სწავლობდით ლალისთან, პასუხი აქვს როგორც წესი ესე. მაშინ ვხდი რომ ეს იყო ძალიან სწორი გადაწყვეტილება და მაინც მინდა გავაგრძელოთ საუბარი, როგორ ეგუებით ამ გარემოს, რაღაც ძალიან სპეციფიურია და იცით რა, ეს გარემო ჩემთვის ზოგადად ახალი არ იყო ზვიად. იმიტომ რომ მეზღვაური მე უღრე მყავდა, შორეული ნაოსნობის კაპიტანი და 19 წლიდან ამ სფეროში ვტრიალებ, ანუ მთელი მეზღვაურების ცხოვრება, მათი განცდები, სასიხარულო და დადებითი ხვარები ჩემთვის ყველაფერი ნაცნობი იყო და ამიტომ მე არც გამჭირვებია. როცა გადავწყვიტეთ, რომ კოლეჯი დაგვიარსებია მე და ჩემმა მეუღლე, ესე გაბედულად, ისე თამამად წავედი ამ სფეროში, რომ ეს ზოგჯერ მერე მეც მიკვირდა თავად, რომ რატო არ გამიჭირდა და რატო ესე თამამად გავბედე ამ ყველაფრის შექმნა და აწყობა. ასე ინტერესოა, იცით, მიუხედავად იმისა, კიდე ერთხელ გამნეურდები აჭარის ეთერში, რამდენიმე დღის წინ ჩვენთან იყავით სტუმრად ეს შუა დღეში. სადაც აღნიშნეთ, რომ თქვენ როგორც ქალს არ შექმნიათ ბარიერი მაგალითად წამყვან თანამდებობაზე, იმიტომ რომ ეს იყო განათლების სფერო და შესაბამისად განათლების სფეროში ქალს ზოგადად ბევრი სტერეოტიპი არ ხდება. თუმცა იგივე ბესევში არასოდეს არ ყოფილა ქალი რექტორი. ან თუ გავიხსენებ ჩვენ სხვადასხვა სასწავლებელს, უმაღლეს სასწავლებელს, არ აქვს პროფესიულ სასწავლებელს, ყველგან მამაკაცები იყვნენ და ეს ცავსებით მოსავლოდნელი იყო, თუნდაც ცოლქმარმა დაარსეთ და მაგალითად უფრო წამყვან თანამდებობაზე ყოფილიყო თქვენი მეუღლე. იცით რა, ჩემი მეუღლე წამყვან თანამდებობაზე არის რექტორია მთავარი, მაგრამ მე ვარ კანცლერი მისი მოადგილე, ანუ იმ. თუმცა იყო პერიოდი, რომ თქვენ იყავით მე. მარტო მე ვიყავი, დიახ, კოლეჯში. მაგას გულისხმობ. კოლეჯის პერიოდში მე ვიყავი და როდესაც უკვე უნივერსიტეტად გადაკეთდა, უკვე რექტორად ბატონი ემზარი იყო. ამავე დროს მე ალბათ იმიტომ არ გამჭირებიათო, ჩემი ქვრის თანამდგომა ყოველთვის მქონდა. ის მიჭერდა მხარს, რაიმე კონსულტაციები თუ მჭირდებოდა საზღვაო სფეროსთან დაკავშირებით, განსაკუთრებით პროგრამებთან მიმართებაში, ის ყოველთვის მე მეხმარებოდა და ჩემთვის ეს არ იყო რთული. ალბათ კიდევ მამაკაცების სფეროში, ვინაიდან მეუღლე მეზღვაური მყავდა, ესეც რაღაცნაირად ნიველირებას აკეთებდა იმისა, რომ პირველი ქალი ვიყავი საზღვაო განათლების სფეროში. ასე რომ ჩემთვის ეს არის ყურთული ძალიან. რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ერთ-ერთი კოუჩის, დიახ, ტრენერის ვიდეო მასალა, სადაც ხაზგასმით არის აღნიშნული, რომ ძლიერი მამაკაცი არის, ვისაც შეუძლია გულითყავდეს ძლიერი ქალი. ეს პროცესი თვითონ ჩამოყალიბების, ის რა, მე უნდა მოგვენებით, მინდა ვისაუბროთ თქვენ შვილებზე, სტუდენტებზეც, ასევე ადამიანებთან, რომელთანაც მუდმივი კომუნიკაცია გაქვთ, მაგრამ იცით, ახლა იმ პერიოდში განსაკუთრებით იშვიათობას წარმოადგენდა, სადაც ინსტიტუტი ქალის, სტერეოტიპულად ქალის სამზარეულოში რაღაც. მე ვიძახე ძალიან მას კულტურის შემადგენელ ნაწილიდან, თორე ახლა ინდივიდუალურად რაღაცები ყოველთვის ხდებოდა საინტერესო მოვლენები, მაგრამ მასობრივად რო ავიღოთ, გავრცელებულიყო ეს დამოკიდებულება. კი, ახლა ძალიან ბევრი რამ იცვლება, მაგრამ გახსენდებათ მაინც რაიმე ისეთი
კაფიო შეხება ამ სტერეოტიპთან ოჯახის მიღმა, გასაგებია რომ მეუღლეს აბსოლუტურად სწორი დამოკიდებულება ჰქონდა თქვენთან, მაგრამ ოჯახის მიღმა თუ გახსენდებათ აი ესეთი. იცით რა, რა თქმა უნდა. აი მაგათ იგივე რომ ავიღოთ თაკურის ელენი, როდესაც დანიშნა საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორად, იყო ნაწილობრივ ნეგატიური გამო. ნეგატიური არ მოყოლა შემთხვევის ქალი როგორ გაუმკლავდება ახლა ამას, ესე იძახოდნენ ძალიან. დიახ. აბსოლუტურად სხვა შედეგი და თუ აღნიშნეთ ესაც. იცით რას ვიტყვი? Zogadat, mama kacebs pirvel rikshi rotsa genderul tanastrobaze daiqen saubari. Zogadat gauchirdat, albat shegueba. Zalian chota kali iqo dasakmebuli martvel tanamdebobebze da ase shemdeg. Albat chem mimartats eknebodat ragat stereotipebi ganskhovebuli, magram megeobnebit kide vertkhel ro meuglis tanadgoba amashi mekhmareboda. Arceboda tu cu iseti azi, rorat o manda mai în scali, mi to roce mi meu gle ce am guardit it gada. Moi azrebo, movi azrebo dit o rivenier tatam speroș. Ce am tuis e samit o miho, ioli, tamaris tuis e supror tuli, cu imitoro, pirueli cali sa zgo sa agentos, zogadat arcert dat se buleba și arah, soft gana marto ce am guerana și aramet mtelm soplioși. E ha gamuci tamere precedente. Diah, შემდგომ გამოჩნდა პრეცედენტი. Და სხვათაშორის საინტერესოა ამას, იგივე ეთერს გავიხსენებ, სადაც აღნიშნა თამარმა, რომ ნაწილობრივ ეს ქვეყნის მაღალ კულტურაზე მიანიშნებს და ამას აქ თავისი ბენეფიტები. სხვადასხვა შეხვედრებზე ეს აღნიშნა ძალიან მომეწონა სხვათაშორის ესე. ის რომ საზღვაო სფეროში არის ქალი წამყვან თანამდებობაზე, თან ძალიან საპასუხისმგებლო თანამდებობაზე, სადაც არის უამრავი მოლაპარაკებები, სადაც წდება ქვეყნის ბედი ამ სფეროში. არის ქალი აღნიშნა რომ არის ევროპული რამდენიმე სახელმწიფო ამას უფრო მაღალი სტანდარტით უყურებს და უფრო აფასებს რომ ქვეყანამ გაბედა რომ ქალი დაენიშნათ ეს არის მიმანიშნებელი ძალიან მაღალ კულტურაზე მაინც მე ძალიან მაღალ კულტურაზე და წინ გადადგმული ნაბიჯია მე ეგრე ვთვლი დიახ ქალები უნდა დასაქმნენ ყველა სფეროში თუ კი მათ ამისი დიდი სურვილი აქვს და შეუძლებელი ამ ქვეყანაზე არაფერი არ არსებობს მთავარია იყოს დიდი ბონდომება მეც თამარმაც და ბევრმა კიდევ ქალმა რომელიც დასაქმებულია სხვადასხვა სფეროში მოინდომა ეტყობა მე მაგალითად ეგრე უგებ მათ რომ დიდი მონდომება დიდი სურვილი ქონდათ დიდი შრომაც იყო გაწეული და ისინი აღწევენ თავიანთ შედეგებს და შემდეგ უკვე შესაბამისად იმსახურებენ იმ სახელს რასაც დაემკვიდრებენ გავატონალი ახლა გამახსენდა ძალიან რამდენიმე წლის წინ თქვენთან ვიყავ გამოსული კოლეჯში მაშინ კოლეჯში იყავით ჯერ კიდევ და მაშინ ეყავით კოლეჯის დირექტორი იყავით მახსოვს ვისაუბრეთ საზღვაო სფეროზე ვატომ ნემზარიც ესწრებოდა ამ დიალოგს ეს იყო მართლა დიდი ხნის წინ მახსოვს ქალბატონ ნათიასთან ერთად ვიყავი ქორიძესთან დიახ და მაშინ ვისაუბრეთ ძალიან ბევრ პრობლემებზე რომელიც საზღვაო სფეროს გააჩნდა მაგრამ მიუხედავად ამისა ძალიან ბევრი დადებითი დინამიკა დიდ სურათში რომ შევაფასოთ აი მოკლედ სანამ სხვა თემებზე გადავალთ როგორ შეაფასებით ბოლო წლებში თქვენი აზრის მასმენა ძალიან საინტერესო ბოლო წლებში მიმდინარე დინამიკა საზღვაო სფეროში რა ხდება საქართველოში ჩვენ საკავატორიაში ჩვენ საზღვაო სფეროში რამდენად დადებითი ან უარყოფითი დინამიკა გვაქვს ან საით მივდივართ ესე რომ თქვა თქვენი აზრი იქნებოდა ძალიან საინტერესო ამ საკითხთან დაკავშირებით იცით რა ვერ ვიტყვი რომ უარყოფითი დინამიკა ნამდვილად არა ჩვენ გვაქვს ამას სრული თავდაჯერებით ვამბობ რომ ეგ არის დადებითი დინამიკა თუ კი ავიღებთ იმ პერიოდს, რაც საზღვაო განათლების სფერომ განიცადა, გარდაქმნის პერიოდის შემდეგ, ანუ 90-იანი წლებიდან, იყო ძალიან დიდი საშიშროება საქართველოს დაეკარგა ზოგადად საზღვაო სფერო, მთლიანად ინდუსტრია და საგანმანათლებლო საზღვაო სფეროც, დარგი განათლებისა. ეს საზღვაო სასწავლებლებმა იმდენად მკაფიო და ძლიერ, ნუ ვინც ხვეწყვადებდით ყველა. დავიკავეთ ისეთი აი შეიარაღებული პოზიცია, რომ არ გაგვენადგურებინა ის რაც იყო დარჩენილი და შეგვექმნა იმაზე უკეთესი საერთაშორისო სტანდარტების მოთხოვნების შესაბამისად, რომ დღეს მე თავდაჯერებულად ვამბობ და ამაყიცვა რამისთვის, რომ ჩვენ ეს შევძელით. დღეს საქართველოს საზღვაო განათლება ცნობადია მთელ მსოფლიოში. მე ამას ხვდები იქედან, რომ ჩვენ უამრავი საერთაშორისო ურთიერთობები დავამყარეთ სხვადასხვა
საზღვაო სასწავლებლებთან, სხვადასხვა ქვეყნების, ყველა სიამოვნებით გვცნობს, ჯერ ერთი უკვე გვიცნობდნენ. კანამარტო ჩემ სასწავლებელს, საქართველოს და მის საზღვაო განათლების ინდუსტრიას მთლიანად. Da, მივდივართ წინ, მაგრამ ზვია შეიძლება ვიღაცას რაღაცა არ მოსწონდეს. Იმიტომ რომ ყველაფერი იდეალურად არსად არაფერი არ არის. Იმიტომ რომ როგორ მიუდგები ესეც ისეთი ფართო ცნება იდეალური და კარგი. განათლების სფერო დღეისათვის შეესაბამება იმ საერთაშორისო მოთხოვნებს, რასაც ითხოვს მსოფლიო საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაცია. Თავისი კონვენციების მეშვეობით. Ეს უკვე არაჩვეულებრივი ნაბიჯია. Თქვენ წარმოიდგინეთ და ზოგჯერ უცხოელ პარტნიორებთან როცა საუბრობთ, უზიარებთ ერთმანეთს გამოცდილებას, ჩვენ ხვდებით, რომ ზოგიერთ სფეროში ჩვენ მათზე უკეთესებიც ვართ. Გარდა ამისა, ანუ მივდივართ ერთად რა განვითარებასაც ითხოვს მსოფლიო საზღვაო სტანდარტი. Მაგრამ ქვეყანა განვითარებადი ქვეყანა. ჩვენ არა ვართ ძლიერი ქვეყნები. Საამაყო ამ ქვეყანას ზუსტად ის აქვს დღეისათვის, რომ შეინარჩუნა საზღვაო სფერო, განათლების სფეროზე მაგ კერძო საუბარი და მთლიანად საზღვაო ინდუსტრია. Განავითარა ის და ერთ რანგში დგანა ევროპის და აზიის საზღვაო საგანმანათლებლო სივრცესთან. Ძალიან მისასალმებელია, თუმცა აუცილებლად მინდა დაუბრუნდე ოჯახს. Ნუბრივია, იმიტომ რომ თქვენ შემთხვევაში ვერ აუცილებლი მე პორტრეტულ გადაცემას. Მე ვიცახე რომ ბოლო წლებია პროექცია აღარ არის პორტრეტული გადაცემა, მე კონკრეტული თემებით ვიწევ. ფსიქოლოგებს, ფსიქიატრებს, ენდოკრინოლოგებს, მეცნიერებს, პროფესორებს რა მნიშვნელობა აქვს ძალიან და მაინც კონკრეტულ თემებზე ვსაუბრობ, მაგრამ თქვენ მე მაინც ვფიქრობ იმდენად ფიგურალური ადამიანი ხართ, რომ შეუძლებელია თავი ავარიდოთ. Პორტრეტულ გადაცემას. შესაბამისად, როდესაც ყავს გადაცემაში იგივე მშობლები, მშობელი, თუ ადამიანი არის მშობელი, ყოველთვის აქცევ ხოლმე ყურადღებას და ვაკეთებ აქცენტს აღზრდის მეთოდებზე. აღზრდის მეთოდები, რომელიც აი უკვალურად თავდაყირად დადგა. Მაგალითად, ერთ-ერთი კვლევის მიხედვით, ამას ერთ-ერთი ტელეშოუში გამოცხადეს, რუნისეფის კვლევის მიხედვით, 60%-ს მიაჩნია ფიზიკურად ბავშვების დასჯა ნორმად. ჩვენ გამოვედით თაობიდან, რომ თაობაშიც პედაგოგები ბავშვებს სჯიდნენ და ეს იყო სავსებით ნორმალური. უამრავი სტრესული არასწორი მიდგომები, რომელიც აღმოჩნდა, რომ თურმე არასწორი ყოფილა. აი ახლა ამასეთ მაგალითად ეკასთან საუბრობდი თქვენს ქალიშვილთან და რაღაც საუბარში წამოიჭრა თემა, რომ დღევანდელი თაობის ბავშვებისთვის დასჯა აღარ არის წამახალისებელი. წამახალისებელი ხოლოდ შეიძლება იყოს პოზიტიური მიდგომა. Ай, როდესაც ბავშვს ეუბნები, რომ შენ კარგი ხარ, ამით აძლევ мотиваციას, იყო თაობა, რომელიცაც თუ ეტყოდი, რომ ай, შენ ცუდი ხარ, აუცილებლად დაგიმტკიცებდა, რომ კარგი. Ანუ ეს არის თაობა, რომელიც ვინმეს რამეს უმტკიცებს. მაგრამ ამ რომტრიალის მიღმა რომ ავიღოთ, მაინც საინტერესოა თქვენი მოსაზრება და თქვენი აზრი აღზრდაზე. Ай, რას ნიშნავს იყო მშობელი? ყავთ ორი არაჩვეულებრივი ქალიშვილი. მოვიკითხავ სხვათა შორის ეკა და ელიტა. ძალიან მიყვარს, ძალიან შემდგარი ადამიანები არიან და მათთან კომუნიკაცია ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესო ადამიანები არიან. მე მიმაჩნია, რომ უიშვიათეს გამონაკლის წარმოადგენენ ქალაქში. მე ცოტა ფამილიარული ვარ შეიძლება, ესე რომ ლაპარაკობ მათზე, უხერხულია ეს. მაგრამ მაინც თქვენ რას ფიქრობთ? რა იყო მათთან ურთიერთობაში, მათთან კომუნიკაციაში თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი? Რა პრინციპით ხელმძღვანელობდით? დიდი მადლობა იმ სიტყვებისთვის, რაც ჩემი ქალიშვილების მიმართ წარმოთქვით. მაგრამ ჩემთვის მთავარი ურთიერთობა ჩემ ქალიშვილებთან იყო მეგობრული. მე მათი მეგობარი ვიყავი და ისინი ჩემი მეგობარი. იმიტომ რომ მარტო ვიყავი. განსასიამოვნო ამ პასუხის მოსმენა. მართლაც ასიამოვნოა. თუ ვერ ახერხებენ ამას მშობლებო? სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში. ეცი შვილიც გამგებიანი უნდა ყავდეს, მარტო ერთი მხრიდან არ შეიძლება ეს იყოს. უბრალოდ არსებობს ერთი ფოლადის პრინციპი. მშობლებსა და შვილებს შორის კონფლიქტში არას შეუძლებელია შვილი იყოს დამნაშავე. ეს ყოველთვის მოდის მშობლებთან. მშობლებმა უნდა აკონტროლოს. მშობლობა არის ეს. რა თქმა უნდა, მშობელი ყოველთვის პირველ რიგში თავდადებულია. უბრალოდ. მშობლის სიყვარულს ვერანაირი სიყვარული ვერ შეედრება და ჩვენი შვილები იქთან შემდეგ ამ ვალს თავისი შვილების წინაშე და ასე შემდეგ გრძელდება ცხოვრება.
მეთლი რო უანგაროთ უნდა გეყვარდეს შვილი, არ უნდა იყოს საკმაოდ მომთხოვნი შვილისადმი. მიუხედავად იმისა, რომ მეგობრობდი მე ჩემ ქალიშვილებთან, მაგრამ მომთხოვნი დედა მაინც ვიყავი, ანუ ყველაფერს ისე ლამაზად ვაკონტროლებდი და უთვალთვალებდი, რაიმე გადაცდომა არ ყოფილიყო ან მას აქციელში, ან მათ ქმედებებში და ესე შემდეგ. Ამიტომ მე ბედნიერი დედა ვარ. Რას ინტერესს დედა ჩემი აღნიშნავს? ხშირად როდესაც ქალიშვილები წამომიზარდნენ, რომ ყველაზე საუკეთესო მეგობრები გახდნენ, რომ ისინი ჩემი. მაგრამ რაღაცა ბავშვობის პერიოდი თქვენ გააჩინეთ ბავშვები, ხო, იზრდება საინტერესო საერთშობლის ფენომენი. მე იცვლებოდ პიროვნებებად, ყალიბდებიან. მე საერთოდ ბავშვს ვერ აღვიქვამ როგორც ბავშვს, ეგრევე აღვიქვამ პიროვნებად. ეგ ჩემი პრობლემაა, შეიძლება პრობლემა ჭყალებში, რა თქმა უნდა. მაგრამ როდესაც იზრდებიან და უკვე აბსოლუტურად სრულფასოვანი პიროვნები ხდები. მე რა ეტაპი იწყება ურთიერთობაში? საინტერესოა. მე იწყება მეგობრობის ეტაპი. უფრო მნიშვნელოვანი მეგობრობის ეტაპია, სრულფასოვანი. დიახ. და კიდე მე ვიტყოდი, რომ გვერდით გომის ეტაპი. აი მაგარია, ზა. აი ყოველთვის არ უნდა ჩაერიო მათ ცხოვრებაში ზედმეტად. ეგ არაფერს სასიკეთოს არ მოიტანს. მაგრამ უნდა უყურო, როდი სჭირდება მათ შენი დახმარება და შენ ეს შესთავაზო, თუ კი ასეთი სიტუაცია წამოიჭრება. ანუ დედა უნდა იყო მეგობარი და გვერდით მდგომი. დახმარებისთვის, აი ყველაფრისთვის მზად. რასაც ხო, ეს რაღაც შეიძლება ტრივიალურად ჩანს, მაგრამ ეს არის ერთგვარი გარემო, რომელიც მეტნაკლებად მიდის და ათქმევინებს ადამიანს, რომ ურთიერთობებში არის ბედნიერება რეალურად. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ოჯახში თუ კი სიმშვიდეა, სიყვარულია, ურთიერთ გაგება, მე ვერ წარმომიდგენია კიდე სხვა რა ბედნიერება უნდა გინდოდეს ადამიანს. მეორე ადგილზე დავაყენებდი ალბათ შენ საყვარელ საქმეს და მე ესეც მართლაც კარგი მიყვარს მე ჩემი სამსახური, ჩემი უნივერსიტეტი, ჩემი სტუდენტები, ჩემი კოლექტივი. და პირველ რიგში ჩემი ოჯახი, რომელიც მართლაც და ჰარმონიულია. ეხლა უკვე თამამად შემიძლია შევაჯამო ამ ჩემწლოვანებაში განვლილი გზა, ჩემი ოჯახი, ჩემი სამსახური, ჩემი ქმედებები. და მე უფალს დიდ მადლობა შევწირავ იმისათვის, რომ აი ყველა სფეროში, რაც ეხლა მე ჩამოვთვალე, მე ყველგან შემდგარი ვარ. და ყველაფრის მადლობელი ვარ და კმაყოფილი. მზე მეტი რა უნდა გინდოდეს ადამიანს, რომ სიბერეში არა თქვა, რომ სუეტა სუეტ, ამოვება ამოვებათა. მე ამას არ ვიტყვი და ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მე ბედნიერი ადამიანი ვარ. მე კმაყოფილი ვარ ჩემი მეუღლის, ჩემი შვილების, ჩემი შვილიშვილების, ჩემი კოლექტივის, ჩემი სტუდენტების, უნივერსიტეტის, ჩემი ქვეყნის, სადაც ხორობ და მიამაყება, რომ ქართველი ვარ. მიყვარს და აი ვგიჟდები ბათუმზე. მიამაყება, რომ ბათუმელი ვარ. ბულვარისთვის მაგალითად ერთი ოდა მინდა რომ დავწერო ალბათ. დავდიხარ, სეირნობ და კიდე მიკვირს, აი ხალხი გაოცებით როგორ არ დადიან ბულვარში. იმიტომ რომ სოციალურ სივრცეებთან, საზოგადოებრივ სივრცეებთან ნაკლები ურთიერთობა აქვს ბათუმელებს. მაგაც ძალიან ხშირად საუბრობ მე. საოცარი ქონება აქვს ბათუმის ბულვარის სახით. ბათუმლობა, აჭარაში ცხოვრება, საქართველოში, ქართველობა. რა ვთქვა მეტი, ადამიანი ყველაფრით უნდა იყო კმაყოფილი. მაგრამ ასე ლანგარზე დადებული არაფერი არა ქვეყანაში. ამისთვის უდიდესი შრომა უნდა გასწიო. ანუ უნდა იყო არაჩვეულებრივი მეუღლე, არაჩვეულებრივი მშობელი, რომ გაუგო, გაგებაა ყველაფერი. კი, აბსოლუტურად, მეთანხმები. აი ურთიერთკავშირი როცა ერთი შეხედვით, აი ტელეფონზე რო ესაუბრები შვილს ან მეუღლეს და აი მათი ხმის ტემბრით რო ხვდები, როგორ ხასიათზე არიან, რა უხარია თუ რაღაცაზე დარდობენ, ამას მე ყველაფერს ვხდები. და მე რა ვუდგები იმ ხრიდან, როგორიც საჭიროა და სწორი. ხათაშორის შვილიშვილები ახსენეთ, ასევე მინდა გაგესავლოთ შვილიშვილებზე. მაგრამ არსებობს რაღაც ერთგვარი სტერეოტიპი, ბებიის სტერეოტიპი, რომელიც არის ძალიან ბუნჩულა, გემრიელი, ზრუნველი ფუსფუსო, მაგრამ თქვენ ესეთი ბებია მოძრავი, რაღაცა თავისი სტუდენტებით, უნივერსიტეტით და შესაბამისად როგორი კომუნიკაცია გაქვთ შვილებთან, შვილიშვილებთან უფროსად. ძალიან მათ თვალი დანახული ლალი როგორია საინტერესო, იმიტომ რომ მართლა რაღაც ქართულ ფენომენში მაინც არსებობს ეს ბებიის სტერეოტიპი, ხომ მე თანხმობია. მე ვფიქრობ თქვენ უფრო ტიპა ევროპეისკა, ანუ უფრო ევროპული
ასკოთ სტანდარტისები ახართ ვიდრე ქართული და როგორ თვითონ ბავშვები როგორ უყურებენ ახლა ალბათ ევროპაში არ მიცხოვრია ზვიანა ცოტა შესწორებას მოვიტან მე თანამედროვე ქართველი ბებია ვარ ალბათ უფრო სწორად რო ვთქვათ იმიტომ რომ ჩვენ ხო ევროპულში ყველაფერს კარგს მოვიაზრებთ რა თქმა უნდა ევროპულში ყველაფერს კარგს მოვიაზრებთ მაგრამ ალბათ ქართველი ბებიები უფრო განსხვავებულები ვართ ევროპულებთან შედარებით უფრო გულიანები უფრო სხვანაირები ალბათ სიტყვებიც არ მყოფნის რო აღწერო იმიტომ რომ უაღრესად მიყვარს ჩემი 4 ვაჟი შვილი შვილი ისინიც დარწმუნებული ვარ რომ მე მაფასებენ იმიტომ რომ ცხოვრებაში ორი საუკეთესო წინადადება მაქვს მოსმენილი ოჯახის წევრები და რომელიც ჩემთვის შემდეგ მამოძრავებელ ძალად და ცხოვრების კრედო შეიქმნა. რაღაცაზე მე და მეუღლე მანქანით მივდივართ, მოგზაურობთ და გზაში ლექსებს ვამბობთ, მე მიყვარს პოეზია ზოგადად ძალიან და თვითონაც რაღაცა ერთი სტროფი თქვა ლექსი. და მე ისეთი ბედნიერი და გახარებული ვაიმე ემზარი მეთქიოვნები ხო შეგაყვარე პოეზია თქო და ესე შემომხედა ნაღვლიანი თვალები და ლალიკო შენ განამე მარტო პოეზია შემაყვარეო შენ მე სიყვარული მასწავლეო ეს იყო ჩემთვის ჩემი ცხოვრების უდიდესი ჯილდო ჩემი სიყვარულის ჯილდო და ასე შვილი შვილებთან ერთხელ უკვე გაიზარდნენ დიდი ვაჟკაცები არიან საუბრობთ და უფროსი შვილი შვილი, მაინც უფროსია. ის მეუნება ლალი ბებო, რაღაცა მადლობები მითხრა ბევრი და მერე მეუნება რომ შენ მეცხოვრება მასწავლეო. მე ძალიან ბევრს გაგვირდები შენო და ბევრ რამე შენგან მე ვიღებ და ვსწავლობ. ეს იმდენად მოულოდნელი იყო ჩემთვის. მე ხო ამას მათთან ურთიერთობაში უანგაროდ. ასე ინტერესო, ხო, რაღაც წლების მანძილზე შეიძლება ჩვეულ რაღაცები ძალიან ჩვეულ გრაფიკში მიდის, ჩდება და ერთჩვენიერ დღეს აღმოაჩენ რომ შენ სრულ საუკეთესო ახლობელ ადამიანს შეუძლია ესეთი ფრაზა გითხრას და მე ქალიშვილებიდანაც მიმიღია ესეთი კომპლიმენტები და მე ბედნიერი ადამიანი ვარ. ზოგჯერ ვიტყვი, რა თქმეონებიან ამდენ კომპლიმენტებს. ნუ თქმი ამას ყველას ვიმსახურებ, მაგრამ ალბათ ეგრეა ტყუილად აბარა ვის რაში ვჭირდები რომ ახლოს ან კომპლიმენტები მითხრას აი არ ვიცი მე მგონი ზვიად ალბათ გულახდილად უნდა ვთქვა ძალიან დიდი სიყვარული უნდა გასცე ყველას მიმართ ყველას ვერ შეიყვარებ რა თქმა უნდა მეც ყველა არ მიყვარს მაგრამ ყველა ადამიანისადმი სიყვარულით უნდა იმზირებოდე უნდა ცდილობდე რომ სიკეთე კარგი გაუკეთო და მე იმ კი იმას ალბათ წლების მანძილს მე დარწმუნებული ვარ ჩემ ძოვანებაში თქვენც ალბათ ყველას თქვენი სახელი ეკერება ენასე დარწმუნებული ვარ ამაში იმიტომ რომ თქვენ ძოაგრესა თბილი და სიყვარულით მომზერალი ადამიანი ხართ მადლობა ძალიან დიდი ამ სიტყვებისთვის თუმცა მაგხელ ამბიცი არ მაქვს არა მეც არ მქონია ამბიცი მაგრამ შეჭი არ ვიპარება რომ თქვენც არ მქონდეთ ამას შემდეგ შენს დამსახურებაში გითვლის ალბათ და იცით როგორ მოდა უნდა დაარსოს მარტივი ლოგიკა რომელიც შეიძლება დაწერილ კანონთა შორის ესე არ არის ლეგიტიმური მაგრამ არსებობს ერთი მარტივი ამბავი, რომ ნებისმიერი ნაბიჯი, ნებისმიერი მოქმედება არის ენერგია გაცემული და აუცილებლად ბრუნდება ის. ამიტომ მე არ მჯერა, რომ ვინმე სიკეთე გაუკეთე და არ დაგიფასდა და ცოტა ტრივიალურია ჩემთვის, გროტესკულია ძალიან და მე მაინც ვფიქრობ, რომ თუ სადმე სიკეთეს აკეთებ, არ არის სავალდებულო იქედან მოიღო ეს სიკეთე, ის აუცილებლად ბრუნდება სხვა სახით, სხვა ფორმით. და ასე ვთქვათ ცოტა მეუხეშება თუ ძალიან დაზარალებულ პოზიციაში ჩავდგები ხოლმე. ადამიანი ვარ, მეც მაქვს ხოლმე მსგავსი ცდუნებები, რომ გული მტკენია, მაგრამ მე რო ფიქრდები, რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი სინამდვილეში, ყველაფერი, რასაც გავცემთ, ის აუცილებლად ბრუნდება და თქვენ სწორედ აღნიშნეთ, ადამიანის ენერგეტიკა არის ადამიანის აზროვნება. მნიშვნელოვანია ვიაზროვნოთ სწორად. და საკითხების გაანალიზება შეგვიძლია სწორად. ალბათ ამიტომაც არის თქვენ შვილებთან მეგობრობა ასეთ დიდი პატივი და სიამოვნება. ოდესაც პირველად თქვენთან ამოვედი კოლეჯში პარალელურად იყო სკოლა იქ, კერძო სკოლა. და ეხლაც არის. არის.
ვიცი ამის შესახებ, უბრალოდ წლებია უკვე ყავთ სხვადასხვა პედაგოგები, უამრავი ადამიანები, რომლებიც თქვენ შექმნილ გარემოში ადაპტირდებიან. ეს არ არის დაუშვათ რაღაც სახელმწიფო სტრუქტურა ან რაღაცა. ეგ არის თქვენი შექმნილი გარემო აბსოლუტურად და უფრო სენსიტიურია. მაგალითად, სადღაც რო თანამდებობაზე ინიშნები, გასაგებია რომ პასუხისმგებლობა არის, მაგრამ ეს ხალხი არის აბსოლუტურად თქვენს გარემოში. Ანუ მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში დამოკიდებულების პასუხისმგებლობა ორმაგია. Упро магалия да შესაბამისად საპასუხოა ეს ალბათ უფრო მაღალი სტანდარტია გარემო კოლეგები ადამიანები რომლებიც წლების მანძილზე თქვენთან მუშაობენ რა არის აი როგორც მენეჯერი რა არის მნიშვნელოვანი თან მიმართებაში პირველ რიგში მნიშვნელოვანია შეარჩიო კარგი კადრები მაგრამ ყოველ ძალიან დეფიციტურია შევთანხმდით. არის პრობლემატური. მაგრამ კარგებიც არიან ბევრი. მათი მოზიდვა ცოტა რთული საკითხია, არ არის იმდენად იოლი, ვინც გინდა ყველა ვერ გეყოლება კოლექტივში. მაგრამ მე ვთვლი რომ ჩემი დადებითი მხარე მენეჯმენტში არის კიდევ ის რომ რა კოლექტივიც მყავს, ანუ პირველად როცა ვიწყეთ უკვე 21 წელია არსებობს ჩვენი სასწავლებელი და მე 21 წელია კოლექტივში ვტრიალებ. ყოველთვის ვითვლი აი SWOT ანალიზებით. დიახ. რა აქვს ამ თანამშრომელს დადებითი, რა შეაძლიერი, რა აქვს უარყოფითი. და რისი განვითარება, აი როგორ შემიძლია ეს უარყოფითი გამოვასწორებინო. კი არ ვიჩხუბო ამ კაცრად, შენ უნდა დატოვო სამსახური და მე უნდა მოვძებნო სხვა, ეს არასდროს არ გამიკეთებია ცხოვრებაში, თუ რაღაც დისციპლინარული გადაცდომა არ ყოფილა და ესეც ალბათ ერთი მახსოვს მთელი 21 წლის მანძილზე მეტი არ ყოფილა ამდაგვარი. და ყოველთვის ვცდილობ იმ ხრივ მიუდგე, რაშიც ძლიერია ეს ჩემი თანამშრომელი და სპეციალისტი. და რაშიც უკვე განვითარება ჭირდება მას, ამისთვის უამრავი ტრენინგ კურსები არსებობს და მე ამაში ვიხარჯები, ვიხდი ამაში ფულს და ისინიც ემზადებიან და ვითარდებიან და ამდენი წლის მანძილზე დღეს უკვე ისე მიხარია მართლაც ზვიად გულახდილად ვამბობ, რომ არაჩვეულებრივად ძლიერი კოლექტივი მყავს. იმიტომ რომ ძალიან ბევრი შრომა ჩაიდო ამ კოლექტივის განვითარებაში. ისინიც უკვე მე მოთხოვნები, ცვლილებები ყველა სამთვეში რაღაც ახალი და ცვლილება მოსალოდნელი განათლების სფეროში და მუდმივი ტრენინგები, მუდმივი დინამიკა, მუდმივი დაუსრულებელი. ზოგჯერ ხუმრობთ ხოლმე საერთო დასვენება თუ გვეღირსება თქო. ჩვენი დასვენება არის როცა მივდივართ. შრომა დასვენება საბოლოოდ. ჩემთვის ნამდვილად ეგრეა. შრომა საბოლოოდ. დასვენებაც ეგეთი მიყვარს, პრიატნეს, პალიესნემ რო იტყვიან, იმიტომ რომ თუ მივდივარ კონფერენციაზე ან რაიმე ფორუმზე, აი იმ დროს კიდეც დავისვენებ და მიხარია რა თქმა უნდა კოლექტივისაც უხარია. და მიამაყება ჩემი კოლექტივი, იმიტომ რომ ძალიან ერთი ოჯახივით ვცხოვრობთ. ძალიან ურთიერთობები არის თბილი, ტკბილი. და ჩემი დევიზი გიყვარდეთ ერთმანეთი. მე ამაზე მცინოდნენ კიდევაც თანამშრომლები, რომ ქალბატონი ლალი არ დაიწყებს შეხვედრას, არ თქვას, რომ გიყვარდეთ ერთმანეთი, პატივიეცით ერთმანეთს. სტრარი, მე რამდენიმე დღის წინ არ მხოლოდ რამდენიმე დღის ზოგადად ხშირად აღნიშნავ ხოლმე, რომ რეალურად ყველაფერი ეყნობა საკუთარ თავთან ინტერაქციას და საკუთარი თავი ჯანმრთელი ინტერაქციიდან საზოგადოებასთან აპრობირების თემას. ანუ ჩვენ მაინც ჩვენი კონტენტები, კონტექსტები აუცილებლად ფასდება ურთიერთობებში. ადამიანი არის სოციალური არსება, მას აუცილებლად ჭირდება აღიარება და აღიარების პირველი ნიშნული წდება მხოლოდ და მხოლოდ ურთიერთობებში. ამიტომ ხშირად ვამბობ, რომ შეიძლება პირდაპირი დივიდენდი არ იყოს ფული, არამედ სოციალური დივიდენდი გაგაჩნდეს ურთიერთობის სახით, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. აი მაგალითად მე მქონია შემთხვევა, როდესაც რიგ საკითხებში მარტივად თქვათ უნდა გადამეხადა ფული, მაგრამ ურთიერთობა იმდენად ძლიერი იმპულსის იყო, რომ ეს ჩაითვალა უხერხულ ტონად. ანუ მაშინ მივხვდი, რომ ყოველთვის კაპიტალი, ანუ ყველაზე მთავარი კაპიტალი მაინც ადამიანის ცხოვრებაში არის ურთიერთობა. რა თქმა უნდა, გეთანხმებით. და აუცილებლად მინდა დავუბრუნდეთ ოჯახის თემას. თქვენ ალბათ
Acuri de bitrom. Răgaz mentalurat gardem avul perioadă guita scăure, ba uamravi să aici trebuie gardis corecția smainte. Ce am ocolit pe bisprocesia. Tau pe bitzule, ba es sau se bit misare bie de casa gebia. Și să mă misat principe bitzule, ba. Tunca magali tari să aici trebuie romul să aici trebuie zic me magali tă te de ce mătân sau barstau sau arid de bitrom. Însă adamen romul să am girebule pe bit națchore bie. Acesta e că am girebule pe bism capiu devalvatie. Ați văzut es nici n-am strom. Practicul adresa că trebuie să urmărim cele două dacă argi dro. Ei zărari umanuri acte, întoarcu nebismeri ganui tarbam. Primul lucru mai adreps să că trebuie să uproga umanuri băs vidre găhiste băs. Amitom tu îi urtir tu bebis tânzcoba eclas xana irat xteba. Magram cuile bi ai magertet căcute să te fundamentul ojachi. Meugulestan gazeritoria reciul bluișuili da zrona uciulișuili de trandă. Es pactia. Magram, ce înseamnă că lucrurile au omrat o jehebi? Da, da, le-am pus cu scopul de tisle, ba, șemne. Anu, ertkorat, hote birum, adamine, ba, taușu, stavian, schore, ba, și șest, stomis, legitimația. Rad, sau să bit misahebi. Magram, homari, șest, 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 doneze șest, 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 dramat, anu. Și șest, șest, dramatul șest, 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 magram, șest, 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 rari mnișnelovani, rad, tanamedrove, opași, gakra, taigarga. Te gani sada devaluația. Pacti, ari, rom, uamravi, da, debiti, mole, ne bis paralel, a tehteba, zale, nu ar copiti procese, bi, hai, hlela peri, da, debiti, oșe, uzele, belia. Am idem, raspicru, rari, is, rad, trez, gamo, iris, ha, urtier, to bepsi, da, sa surul, ero, da, brundes. Meu gulis, pa, am șemt, hoșit, scoili, surtier. Pirvel, rikši, zviad, vitui, rom. Zale, am beuri, bila, pare, că m-am patit. Ara, rogul, că. Pirvel rikši imas ketkvit, rom sabednierot upro meti tsqvilebi inarčuneben ojaxs da upro naklebi raodenoba, ratkma unda engrevat ojaxi da angreven tavadats. Me vpikrop, rom ampartavneba ušlit tsqvilebs khels. Ampartavania meugle, sheileba verts itavisebdes akhalgazda kali an akhalgazda mamakatsi, rom is ampartavania sulierat. Roda ucuirdet, bevri ojahis tașlis, mizes. Zogger, orivem haregat uisro, raihot kveni tașorevis mizes, mizes vergeonebien. Asta e interesant. Tan, ardega ucuirdet, rom, kven agnișne, tai hamaga, ce am trebuit să le ne seti sa intereso pacti, ar rode sa meugulem, githat rom, kven masa sa ulice cu aur. Ești cum tel proces, tartul nebule. Mașin rode sa cartul cultura și mama cătis pirovali nisianiari, isro mama cătis argam uchatav semotse. Psam, sak ma utr tuli amutzanisti neshet gazkali. Rodesats, tunda cigiu se coloze saubrob. Tom, ai mama cătis arak uplebarom trem, tremli muat ke stualze. Mama cătis arak supleba uprometa temotsiuri, oses ituleba uke uherhutonat. Da, am proces, am sir tule și rom ședzlorom, mama cătis ma sa col madamin ma githras ro. Asta ule si coloze. Ne opicrom, am tel proces, urtir tot. Ratkma unda. Da, am partavne ba unda damalos, hvelam, upro moerios. Es religiuratac egrea, religiatske uneba, am partavne ba hvelaze cudiznia. Amas vert moben. Me es rogor makadrav tkvat, an ojahis cevrma, an kmarma, an kmariam obcoli, rogor es rana, irata midi šehla, šemohla, šemdek ukve vererevianam iz bohmas braz. Am partav nepasta, ingreva ojahi da, vin zaral depa, bavșu, tu că imat bavșu e gavt. Cargia bavșu am demo astronez, cargo eva urti ertobis magram. Vera srebe, da, veri tu. Merec ide ojahuri conflicte, tu li sa kit hia zviat. Marto ce mi dat kueni sa ubari amas ver ganșciureț, da, verți moere va magram. S-a bulut dascuna, da, dascuna argamu guac, sub rog, kueni azi mai interesant. Magram, ce mi dat kueni bidan, albat metki vpikro pro, am partav neba quella ze didi senia ojahis dangrevi satuis. Quella ze cud. Anu, tkueni pikro, trom, garko eul cilat sasurueli arom gacindes ukan dahevis kultura. Ide ucan dahevis egresit pa situit armina. Ho, ceata uherhulat, ce gărești, ca să grebi. Diah, interpirevam situis, magram. Icit rari, sanciroa, ai ampartavnebas romuri, os adamiani. Ne,
მეს დამარცხება. Შენ თუ ადამიანი გიყვარს, ვისთან ერთადაც გადაწყვეტა შექმნა ოჯახი, თქვენ უკვე ერთი მე ხართ და არა ორი მე. Ასეთ შემთხვევაში ორი მეა და ვერ თანხმდებია ერთმანეთში. აი ამ ხრივი გულისხმე. Ანუ მე იგივე ამპარტავნობა. Მე უნდა იყოს დაფასებული პიროვნების მიერ, ამის გარეშე პიროვნება ვერ შედგება, მაგრამ შენ უნდა იცოდე პიროვნებამ რა დონეზე უნდა იყოს შენი მე და რა დონეზე უნდა იყოს მეორე ნახევრის მე. ამის გარეშე ალბათ შეუძლებელია კომუნიკაცია. რა თქმა უნდა და ურთიერთობებიც შეუძლებელია. შვილთანაც ვერ საზღურავს ადამიანი ამ მეს ზოგჯერ. Ari deda momtkhovni, ari mshobeli mona, an kide ra vitsi, svadasva nairebi ari. Amitom adamianma pirvel rikshi unda gansazuros, ra unda mas misi meuglisgan, ra unda misi shvilebisgan da zogadat sabolo ojakhshi misi ojakhisgan. Rogori unda iqves ojakhi. Rotsa GPI-shi vasavlidi sakmaot akhalgatsda გოგონა ვიყავი 25-26 წლის და სტუდენტებთან ზოგჯერ ესეთი შეხვედრები რო ქონდა და ღია საუბრები ვეტყოდი ყოველთვის რომ ნუ ეძებთ სილამაზეს ეს უკვე ღვთისწყალობა ვის შეგეყვარებს შეგაყვარებს და ვინ შეგიყვარდება ან ძალიან ლამაზი ან ჩაულებრივი სულიერ სილამაზეს უყურეთ მეთქი ეძებეთ განათლებული ჭკვიანი და სულიერად ლამაზი ქალი მეთქი იმიტომ რომ ხორი შევარდენს ვერ დაბადებს და ვერ გაგისრდეს. საკმაოდ. აი ეგარი. ამიტომ ალბათ მშობლებიც არ ასავლიან იმ მიდგომას, იცი ოჯახის მაგალითი, ოჯახის საქციელი ძალიან მოქმედებს ბავშვებზე. გონია რომ არაფერი ოჯახისგან არ აუღიათ, მაგრამ მერე რო თავად ქმნიან ოჯახს, აი გამოჩდება. მე მყავს არაჩვეულებრივი სიძეები, ორივე მიყვარს ჩემი ქალიშვილებივით. Და თქვენ წარმოიდგინეთ ზვიად, ეხლა ორი შვილიშვილი უკვე დაოჯახებულია. დიახ. მური ეკასის და ელიტას ხლავს. მე მათ რო უყურებ როგორც ოჯახის მამაკაცებს და მეუღლეებს, ისინი ჩვენ თაობაზე, მათი მშობლების თაობაზეც უკეთესები არიან. და ღმერთმა ინებოს, რომ აი ესე გააგრძელონ მთელი მათი ცხოვრება. ისეთი ყურადღებიანები, ისეთი მამები გამოდიან, ლიტერატურას კითხულობენ ბავშვის დაბადებისთვის ემზადებიან. ისეთი თქოს რაღაც გამოცდები უნდა ჩააბარო. ეს უწინ არც ერთ მამას არ ქონდა. საინტერესოა კეთახობით აბსოლუტურად. ანუ ბევრი კარგისკენ იცვლება. რაც ალიცვლება, იმიტომ არის ეს ბებიების, მშობლების ინსტიტუტი. ნახეთ რა ბედნიერება. საერთოდ მეცნიერებმა გამოიკვლია ზვიად, რომ ადამიანმა მეშვიდე თაობაში უკვე არ იცის მისი ნუ წინაპრის შვიდი თაობის იქეთ არც სახელი, არც მამის სახელი, არც გვარი. Ნუ არ იციან და რა გვარები შედიოდა ამ შვიდი თაობის მანძილზე მის საგვარეულო შტოში. ჩაულებრივი ამბავი. ჩვენ ძირითადად ვტრიალებთ ქართველები კიდე კარგი ოთხ თაობაში. მე უკვე შვილთა შვილი მყავს. ანუ მე ოთხ თაობასაც ვხედავ, ხო? არაჩვეულებრივია ეს. და წარმოიდგინეთ ოჯახები და ადამიანები, რომლებმაც მარტო 2-3 თაობა იციან და მეტი არ ან. რა თქმა უნდა, ტრადიცია არ გრძელდება ოჯახში. როცა ერთი თაობა აფასებს მის წინა თაობას, ანუ აქ გამოდის ისევ რელიგიური ათიმცნება, რომ პატივი ეცი მშობელსა შენსა. შენცემ შენ წინამორბედს, ისინი, ისინი და ეს მერე ჩვევაში გადის. რომ ჩვენ მივაღწიოთ ქართველებმა, გარდა არისტოკრატიული გვარებისა, რომლებსაც ევალებოდათ მათი შვიდი შტოს და რვას და მთელი შტოს გვარების და სახელების ცოდნა. რომ ყველა ოჯახმა იცოდეს მისი შვიდი შთამომავლობის შტო, ზეპირად და კარგად. და გათვიცნობიერებული ქონდეს. აი ეგ იქნებოდა არაჩვეულებრივი. ამ მიუხედავად ყველაფერს, ამ მიუხედავად საკმაოდ დიდი ოჯახის ამერც დღეს გაქვთ თქვენ. ამ მოძრაობაში მე ვიცი რომ მე არ ვიცი ჩემი მეშვიდე შტო. და გული მწყდება იმიტომ რომ ვერც მოვიკითხე უკვე ვერსად.
როცა ამაზე დავფიქრდი და დავუკვირდი, ვერ მოვიკითხე და ვერ გავიქ. ეს ჩემი მინუსი. Მაგრამ მინდა რომ ეს გამოვასწორო ჩემს ოჯახში და აი ჩემს შემდეგ წამოსულში და მომავლობაში. Ძალიან ასე ვთქვათ, რთულია ოჯახის იქით ოჯახის მიღმა კონდეს კომუნიკაცია, იმიტომ რომ ოჯახს რეალურად ძალიან ბევრი დრო მიაქვს ურთიერთობებს, მაგრამ მე ვფიქრობ თქვენ ამ კუთხითაც გამონაკლისი ხართ და სამეგობრო წრესა მინდა მესაუბროთ გადაცემის მიწურულს. ზოგადად მეგობრები, რომლებიც მთელი ცხოვრება თქვენი ცხოვრების გზასთან ახლოს, ადამიანები, რომლებთანაც მუდმივად გაქვთ კომუნიკაცია. როგორი ადამიანი ვარ? Მეგობარი ძალიან ბევრი არა, მაგრამ სანაცნობო და აი წრე დიდი მყავს, რა თქმა უნდა. საერთოდ არ მყოლია მონდურავი ადამიანი, რო დავენდო, რო დახმა არ გავსე, ესეთი არ მქონი. ზოგადად მიკვირს, როცა დაენდურებიან ერთმანეთს და გამიკვირდება ხოლმე გამარჯვების თქმას და მისალმებას, რა ზორი აქვს. რაც არ უნდა არ მოგწონდეს ადამიანი, მას უნდა გაუღებო და მიესალმო და შებოროტებაც თუ გაგიკეთა. მეგობრები მყავს და სკოლიდან მომავალი მეგობრებიც ამყავს, რომლებთანაც დღესაც მაქვს კონტაქტი, უკვე აღარ ვამბობ უნივერსიტეტის მეგობრებზე და შემდგომ ადამიანი მთელი ცხოვრების გზაზე იძენს მეგობრებს. მაგრამ ესეც უნდა ვთქვა, რომ დროთა განმავლობაში ეს ურთიერთობები ან შეგნებულად იფილტრება. ფილტრას რაღაცებს ფილტრავს ადამიანი. ან რაღაც სიტუაციების გამო და რაღაც საქციელი არ მოგეწონა და მე ის ადამიანი არა ვარ, საქმე გავარჩიო, უბრალოდ ვემშვიდობები და ჩვეულებრივად ხვდები ადამიანს, რატო დავშორდი და რაღაცა, არც ვარჩევ ამ საქმეს. მაგრამ ვიც მყოლია, ერთგული და მე ვყოფილვარ მის დამი ერთგული და მინდა რომ ის იყოს ჩემი მეგობარი, მას მე ყველაფერს ვაპატიებ, ყველაფერში გვერდში დაუდგები და ისინი დღესაც ჩემი მეგობრები არიან. ჩემი სტუმარი იყო ქალბატონი ლალი ხვედელიც. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ვიმყოფებოდით ამ შესანიშნავ გარემოში ნინო გაბუნიასთან, რესტორან დელირიაში, რომელსაც უსურვებთ, რომ მალე არაჩვეულებრივი გაცოცხდეს ძველებურად. გაცოცხდება ალბათ, არაჩვეულებრივი გარემოა. მასპინძლობს უკვე მეორე გადაცემა და ისეთ კომფორტულად გვცნობ თავს. ძალიან მოვიხიბლი ამ გარემოთი. წარმატება უსურვოთ ნინოს თავის შესანიშნავ გარემოში და თქვენ ძალიან დიდი წარმატება მინდა გისურვოთ. და დიდი სიყვარულით მოვიკითხავ თქვენი ოჯახის წევრებს, რომელსაც ძალიან დიდ პატივს ვცემ. კარგად ზანდებოდეთ, დიდი მადლობა, რომ დღეს ჩემი სტუმარი იყავით რესტორანში. უღრმესი მადლობა ზია დაფასებისათვის და რომ შემარჩიეთ ამ ინტერვიუსთვის. დიდი ხანია გელოდებით და გმადლობთ, რომ ჩემი სტუმარი იყავით დღეს. წარმატებები, ნახვამდის. დიდი პატივი, კარგი.